ალბათ რო აი მიდიხარ კანდიდატის სტატუსზე მე გადავიხარ და ხდები უკვე წერ ევროკავშირის. აქ მივალთ მომდევნო ივნისში. ო ქართველი ხალხი და მთავრობა იქნება ეს რაღაც მარტის აქციები, უბრალოდ მარტის წინააღმდეგობა ჩემთვის და ჩვენთვის იყო ეროვნული ერთიანობის ბოლო 11 წლის მანძილზე პირველი ნათელი მაგალითი, მათ შორის ქუთაისშიც. პირველი რაც მაშინებს არის თითოეული მოწინააღმდეგე მხრიდან ის არასწორი გზავნილი, რომელიც შეიძლება კანონ პროექტი იყოს, რომელიც შეიძლება რაღაცა ინიციატივის სახით იყოს, რომელმაც შეიძლება დააზიანოს საბოლოოდ ჩვენი ერთიანობა. შესაბამისად, ამის გადათარგმნა ადამიანებთან არ გაგვიჭირდა, იმიტომ რომ როგორც ჩანს ეს გულწრფელად დაგროვებული წუხილები რაღაცა ერთიანობის საბაბსაც იძლეოდა, როცა ეროვნულ ღირსებას შეეხო საქმე და ქვეყნის ევროპულ მომავალს. ჩვენ კარგად დავინახეთ, რატომ იყო ეს კანონი რუსული. და ამის ახსნა არც მოწინააღმდეგე მხარისათვის გაგვიჭირდა. ამაში მეც ვიყავი ჩართული და დარწმუნებული ვარ, რომ ეს არ მოეწონა ზუსტად ამ მოწინააღმდეგე მხარეს ყოფ იმ სხვა ადამიანებს, რომლებმაც ჩემზე უფრო ადრეც იცოდნენ, რომ ეს კანონი რუსული იყო. მე ამის გამო დავჯილდოვდი, ჩემი ჭიშკარი დაზიანდა ვანდალურად, შეიღება წარწერით, დამაბრალეს რომ ვარ დავალების შემსრულებელი ნაც ჯაშუში. ის აქტივისტებმა გადაღებეს და ეს უკვე უკრაინის დროშა მე და ჩემმა მეზობლებმა დავახატეთ და შევქმნით ესეთი ერთიანი სურათი და დღეს რო ქალაქში გავივლი, მე მესალმებიან ბარო ევროპული ჭიშკარი, უცხო ადამიანები. შესაბამისად პასუხს აქვს იმაზე მეტი მნიშვნელობა, ვიდრე იმ შიშს, რისი აღზრაც ოპონენტს სურს შენს წინააღმდეგ. ჩვენ ბევრ საკითხზე ვმუშაობთ, იმიტომ რომ ქუთაისში მაინც და მაინც ესე არჩევანის გაკეთების რესურსი არ აქვს. აქ თუ რაიმე შეგაწუხებს და სურვილი გიჩნდება რომ მოგვერო, უნდა ადგე და გააკეთო, იმიტომ რომ ერთმანეთთან კავშირი არის საკმაოდ მარტივი. თუმცა ძირითადი მიმართულებები არის ადამიანის უფლებები, არაფორმალური და ფორმალური განათლება და ევროპული იდეის მხარდაჭერა, რომელიც თავისივე თავში წარსულის გადაფასებასაც, ანუ საბჭოთა მემკვიდრეობის გადაფასებასაც მოიცავს. თუ კი გვინდა რომ ადამიანებში ტოლერანტული ღირებულებები გავზარდოთ, საუკეთესო გზა არის მათ დავანახოთ საკუთარ წარსულში განსხვავებული ადამიანები. სწორედ ამას ემსახურება ჩვენი მობილური აპლიკაცია, რომელიც ქუთაისის იდენტობის განუყოფელ ნაწილს, რასაც ებრაული და კათოლიკური წარსული ჰქვია, რუკის საშუალებით ბავშვებს დაანახებს, უყვება საინტერესო ამბებს, ისინი გაივლიან შემეცნებით ტესტირებას და იღებენ ბოლოს სერტიფიკატს იმისთვის, რომ აღმოაჩინეს საკუთარი ქალაქის დაფარული ებრაული და კათოლიკური კვალი. ახლა იმ ეტაპზე ვართ, რომ არაერთ ადამიანს ვცდილობ დავუხსნათ, როგორ შეგიძლიათ მხარი დაუჭიროთ. ან თუ კი გაწუხებს კულტურული მემკვიდრეობის თემა საქართველოში, ქუთაისში, როგორ შეგიძლია შენ ამ მოძრაობებს მხარი დაუჭირო. კრიტიკული მაგალითები გვაქვს ქუთაისში, ეს გახმაურებული გელათის საკითხი, რომელიც თავიდან ბოლომდე ამოუცნობი ფენომენი არის ჩემთვის. მეორე ნაწილი ეს იყო დანგრეული მუზეუმის შენობა, რომელიც წელსვე მოხდა, რეკონსტრუქციის დროს დაინგრა. ახლა ოქროს ჩარდახის ისტორია. აი ესენი არის ის საკითხები, რომელსაც გარკვეულ ადამიანებში ძალიან დიდ წუხილებს იწვევს. საუბარი გვაქვს ქუთაისის უძველეს შენობა ნაგებობაზე, რომელიც მე-17 საუკუნის ერთადერთი საერო ნაგებობაა, რომელიც შემორჩა. იმედია არ შეიქმნება კიდევ უფრო სანამ საბოლოო რაღაც არ მოხდება, კიდევ უფრო მეტი ჩარევა, თუმცა უკვე სერიოზული სამუშაოებია გაწეული. რაღაც მინიმალურ ინფორმაციას მაინც მოგვაწოდებენ, რაც მნიშვნელოვანია. გარდა ოქროს ჩარდახისა ძალიან ბევრი შენობა ნაგებობა თავზე დაგვენგრა ხო ინგრება ვიღაცებმა გადააკეთეს თვითნებურად გადაღებეს
და ეს არის ის ძეგლები, რომლებიც არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები, რაზეც სააგენტოს წესით რეაგირება უნდა გქონდეს და უნდა ზრუნავდეს ამ ძეგლების მერიასთან ერთად, რა თქმა უნდა, მაგრამ სამწუხაროა, რომ რატომღაც არ წყალობს. პირველივე შედეგი ამან გამოიღო თუკი ოქროს ჩარდახის მაგალითს ავიღებ. პოსტებით მოხდა ყველაფერი რაღაცებს ეს Facebook-ი მართლა შველს. იქვე გაითვალისწინეს რამდენიმე ელემენტი კულტურული მემკვიდრეობის რეკონსტრუქციის პროექტში. და ეს რა თქმა უნდა გამარჯვებაა. ჩვენ თითოეული გამარჯვებისთვის რაღაც დროშა უნდა დავსვათ და არ უნდა დაგვავითოს რომ გავიმარჯვოთ. აქ ქუთაისში ძალიან მარტივად შეგიძლია გაიგო ის სახელმწიფო პოლიტიკა რა არის. ისინი აქტიურად უჭერენ მხარს უკრაინას თუ არა. ჩვენ ეს დავინახეთ და მივხვდით რომ ახლა იმის დრო არ იყო ეს საშინაო საქმეები გვერდშია, ახლა მოქმედების დრო იყო და დავაარსეთ სამოქალაქო მოძრაობა We Stand For You, ანუ ჩვენ ვდგავართ შენთვის, ისევე როგორც ჩვენ ვდგავართ უკრაინისთვის. აქ წამოუწიეთ ის შინაარსი, რომ დღეს თითოეული უკრაინელის სისხლი თუ სახლი, კერძო საკუთრება, რომელიც ინგრევა, ეს არ ინგრევა მხოლოდ უკრაინისთვის. ეს ინგრევა მთელი მსოფლიოსთვის და განსაკუთრებით საქართველოსთვის, იმიტომ რომ პირდაპირ საერთო მტერთან იყო წინააღმდეგობა. 10,000 ლარის პროდუქცია შევაგროვეთ 100-მდე ახალგაზრდამ. რამდენიმე ტონა პროდუქტი გავაგზავნეთ ტანსაცმელებთან ერთად უკრაინაში გემით ბათუმში იმ დღესვე აქციის შემდეგ. გაგრძელდა ეს უკრაინის სოლიდარობის იდეა, ოღონდ უკვე წინ წამოვწიეთ ჩვენ უკრაინის პოლიტიკური მხარდაჭერის საკითხიც. ადგილობრივ დონეზე ხელისუფლება ერთგვარად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ვაიძულეთ ჩვენ მათ მხარდაჭერა გამოეხატათ. ამ ომმა იმდენ რამეს ჩამოხადა ფარდა, იმდენი რამე დაგვანახა, როგორც საკუთარ თავში, ასევე საკუთარ ხელისუფალში, რომ დღეს იმაზე ბევრად მეტი ადამიანი ხვდება, რომ აქტივიზმის დროა ვიდრე გასული 10 წლის მანძილზე, სანამ უკრაინელები გადადგამდნენ ამ გამბედავ ნაბიჯს და უპასუხებდნენ რუსულ სამხედრო აგრესიას.